მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის მთლიანი ოჯახი. ნუ, არ არის მთლიანი ოჯახი, რადგან ზოგი მეგობარი ეს უკვე ცუდა. ხო. პირველ რიგში ახლა ჭედავს, კაი, არა უშავს. მოკლედ, პირველი არიან ისინი ტუპები და მაგათ ჰყავთ საუკეთესო მეგობარი, რომელსაც ენდობიან. არ ვიცი რატო. მეორე არის დედა და მამა. სახლებს ბოლოში გეტყვით, იმედია მოგვესმით. ნუ ხო და არიან მაგათ ჰყავთ საუკეთესო მეგობრებიც. აი ეს ორი არიან. ესენი და ესენი. მე დრობენ? კიდე ხო. ხო. ესენი არიან ტუბები. და მათ ჰყავთ ძალიან საყვარელი მეგობარი მატილდა. და ახლა სახელებს ვიტყვი. ეს არის სოფი, 5 წლის, ეს არის ლიზი, 5 წლის, ეს არის ნიტა, 5 წლის, ეს პატარა გოგო, ესენი ტუპები არიან ესენი, უბრალოდ ბიჭო და გოგოები არიან და ხო, კარები შეცვლილი აქვთ. ეს მე ვინ არის? ხო, ამელკა. ამას ლეოს ან ნიკას ვერ ვქნა და რომელი დავარქვა ლეო თუ ნიკა? ეს არის მისი ქმარი და მაგას ქვია მაიკი. ჰობებსაც გეტყვით ცუდად, იმედი მუზიფ. ეს არის მისი ძმაკაცი მაიკის. ხო, მაიკი, ხო, მაიკის. მე საუკეთესო მეგობარი ლუკას. და ეს არის ნათია არის ესა და არის ამას საუკეთესო მეგობარი არა და ამას ქვია ნიტა. ამას ქვია ლიზა, ამას ქვია მატილდა, ამას ქვია ნინა. 5 წლის, 30 წლის. ეს ტყუპები 5 წლის, ეს ტყუპები ერთი თვის. ეს დედა არის 30 წლის, ეს არის 33-ის, ეს 33-ის, ეს 30-ის, ეს არის 25-ის, ესეც 25-ის და ეს არა, ეს არის 19 და 19-ის და ესეც 19-ის. იმედი მოგეწონეთ, თუ გინდათ სახლის ტური, ინტერნეტის განდებში. ჰობები. ამის ჰობი არის ყველასი, ანუ რო უყვარს თავისი პლანშეტი და ყველას ის იცის, რა ქვია, საერთოდ, აი, ამისაც იცის. ამ კაცისაც იცის. აი, ამ წასაწვლელების იცის, ამასაც იცის. ვაფშე ყველაფერს იცის. ამასაც იცის. აი, ამ დიდ რაღაცისაც იცის. ვაფშე ყველაფერს იცის. მზისაც იცის. ანუ ყველაფერს იცის. და ეგეთი არიან ტყუპები, ეს ორი ტყუპი და ამ პატარა გოგონის ტყუპი არის, ეს ჰობი არის, ანუ რო უყვარს ყველა ადამიანი, გიждდება ადამიანებზე. ის არის რომ ზარმაცია და ეგ უყვარს ყველა მეტად. რო არაფერს არ პატიებს. დიახ. ამ ორი ტყუპების არის დასვენება. ძილი, ძილი და ძილი. ამის ჰობი არის ძალიან უყვარს თან ჰობი არის, თან უყვარს, თან ჰობია. არის აი ყველა ბავშვის ცემა, ცემა და ცემა. მაგრამ კეთილებს ვუკეთებ, მინდა რომ კეთილები. მოკლედ ამ ორების, ამებს შემდეგ მაშინ გეტყვით, როცა რუსეთს გავაკეთებ, იმედი მაქვს და აი ამების არის აი ამას უყვარს ძალიან, ძალიან ბევრი ჰობი აქვს. ჭამა, ძილი, ხო, ძალიან ბევრი აქვს რა. ახლა ვერ მოყვები ხო. უკანა ხმებისთვის კიდე ბოდიშით. ამის ჰობი არის კიდე პრანჭობა. ამის კიდე მზე რომ გადავიდეს და ძილი იყოს. ანუ ძილი უყვარს. იმედია მოგეწონათ ეს ოჯახი და ნახვამდის და თუ გინდათ სახლის ტური დაგვიწერეთ კომენტარში და აცილად გაჩვენებთ თუ მოვასწარეთ. ნახვამდის, მიყვარხართ ყველანი.